ვიცით რომ პირველივე დღეს როდესაც გამოქვეყნდა ეს კადრები ამას მოყვა სოციალურ ქსელებში რეაქცია და მეორე დღესვე გამართა აქცია რომელშიც ქალბატონ თამარ თქვენს მონაწილეობდით და თქვენ იქ გააკეთეთ განცხადები ორივე ხელისუფლების მისამართ თქვენ როგორ ფიქრობთ რამდენად უნდა განაწილდეს პასუხისგებლობა რამდენად თანაბრად უნდა განაწილდეს პასუხისგებლობა გამოქვეყნებელსა და ამ მასალის გადამღებზე გამოქვეყნებელით და გადამღებით თავისთავად ცხადია დამნაშავეა, ყველასთან ხვდებით იმაზე, რომ ეს საქმე უნდა იქნეს გამოძიებული და დამნაშავე უნდა იქნეს დაშლილი, მაგრამ ამ საქმის გამოძიებას აქვს ერთი წინაღობა. ეს წინაღობა არის პრემიერ-მინისტრი. ბატონი ბიძინა ივანიშვილი, ორი დღის წინ ბატონმა პრემიერ-მინისტრმა მისცა ინტერვიუ გურია ნიუს, სადაც მან თქვა, რომ ეს არ არის ნაციონალური მოძრაობა, ეს არ არის რაღაცა ახალ პოლიტიკა, ახალი ძალის ხელწერა, ეს არის ნაციონალური მოძრაობის ხელწერა. კიდევ ერთხელ ჩვეულებისამებრ პრემიერ-მინისტრმა გაუსწრო მოვლენებს, მიუხედავად იმისა, რომ რაღაც დელიკატურად ამასთან კავშირები ჩენიშნა მას უკვე მისცა პარლამენტის თავმჯდომარემ რომ მოვლენებს წინ არ გაუსწროთ ხოლმე და გამოძიების შედეგებს დაველოდოთო მან არ იცის ეს კადრები როდის არის გამოღებული გადაღებული არავინ არ ვიცით ხო ამას არც თარიღი ეწერა არაფერი არ ეწერა არ იცის როდის არის გადაღებული ვის მიერ არის გადაღებული ვინ გამოაქვეყნა და პირდაპირ პოლიტიკურ დაკვეთას აძლევს გამოძიებას რომ ხელს ადებს ნაციონალურ მოძრაობას და რატომღაც ხელს აფარებს გელახვედელიძეს და ლაშა ნაცვლიშვილს ეს არის პირდაპირი პოლიტიკური დაკვეთა მისი ბიძინა ეს ფიქრობ თუ არა ეფექტური იქნება გამოძიება ხოდი ეს უკვე ხალხ შეუშლის ამას. ხალხ შეუშლის გამოძიებას და ძალიან გამიხარდება თუ ჩემი იმედები არ გამართლდება. ეხლა არგუმენტი იმის შესახებ, რომ ბიძინა ივანიშვილის ხელწერა არ არის სხვისი პირადი ცხოვრების ხელყოფა, არის კომიკური. და რატომ? ჩვენ ძალიან კარგად ვნახეთ ყველამ, ორი ზალგაც ორიოდე თვის წინ გამართულ რაღაცა პრეს კონფერენციაზე პრემიერ-მინისტრი 20 წუთის განმავლობაში როგორ არჩევდა იმას, რა ქვია, თავისივე თავდაცვის მინისტრის პირადი ცხოვრების დეტალებს. ყველა ვიყავით გაკვირვებული ამისგან, როგორ რაღაცა ჭორაობდა პრაქტიკულად თავისივე თავდაცვის მინისტრზე. პრემიერ-მინისტრი არაერთხელ უთქვამს, რომ ეს, რა ქვია, ასეულ დასავალი არის მისი საყვარელი გაზეთი. ასეულ დასავალი სხვა არაფერი არ არის, თუ არა სხვა ადამიანების პირადი ცხოვრების ხელყოფა. ასეულ დასავალი ამხელს ადამიანებს რაღაცა წყალებში ვამბობ, ამორალობაში, ამორალურობაში, რაღაცა ჰომოსექსუალიზმში და ასე შემდეგ. ეხლა ვისაც ამაზე თანაკავშირებით ეჭვიეპარება, შეუძლია გავიდეს იყიდოს ნომერი, ამას თავად დარწმუნდება, ხო? ეხლა რაც შეეხება ზოგადად და პასუხისგებლობას ეხა ჩვენ ინსტიტუტ პრევენციას აი რაღაც ამაზე ცოტა დაი. პრევენცია აუცილებლად უნდა დაისაჯოს ამისი გამავრცელებელი და პალიკომ სწორად აღნიშნა და აღარ გამომეორდები ეხა დროის სიმცირის გამო ეს იქნება ფილტრი. ეხა აქ იმას საკანონმდებლო ფილტრებზეც იყო საუბარი ეხა. ბუსუსებიანი პრეზერვატივებისთვის თუ გქონდა დრო ეხა ესეთი მნიშვნელოვანი საკითხისთვის როგორც არის ადამიანის პირადი ცხოვრება რატო ვერ მოიცალეთ მიკვირს ან ჩოხა ხალოხისთვის მაგრამ ნუ ეხა ეს იმედი მაქვს რომ აქამდეც მივალთ. ეხა რაც შეეხება ზოგადად ჩვენს ტრადიციას სამწუხაროდ ჩვენ საზოგადოებაში და ჩვენ ქვეყანაში პირადი ცხოვრება არასოდეს არ იყო ადამიანის პირადი ცხოვრება პატივცემული არა მხოლოდ ხელისუფლებების მიერ, არამედ უბრალოდ მთლიანად საზოგადოების მიერაც, საზოგადოების მხრიდანაც, მაგრამ ნუ ხელისუფლებების მხრიდან სხვადასხვა სიმწვავით ხდებოდა ამაზე ან როგორ გითხრათ პირადი ცხოვრების ხელყოფა თქვა. ჩვენ გვახსოვს ასლან აბაშიძის და შევარნაძის დრო, როდესაც ლამის რაღაცა ტუალეტში ჩაწერილ პერსონალ ანუ ინტიმურ კადრებს ავრცელებდნენ რაღაცა კასეტებით პოლიტიკური ოპონენტების დისკრედიტაციისთვის და შემდეგ გვახსოვს ნაციონალური მოძრაობის პერიოდი, როდესაც თითქმის რაღაცა ძალიან ხშირად ნაციონალური მოძრაობა აქვეყნებდა ხოლმე პოლიტიკ ამხელდა ხოლმე აქვეყნებდა ხოლმე მასალას, რომლის მიხედვითაც ამხელდა პოლიტიკურ ოპონენტებს ვთქვათ უცხო ქვეყნის რაღაცა სპეცსამსახურებთან თანამშრომლობაში და რაღაც ანტისახელმწიფოებრივ მოქმედებებში. ანტისახელმწიფოებრივ მოქმედებებში ნაციონალური მოძრაობა ხელისუფლება ყოველთვის ამბობდა რომ ეს იყო რაღაცა სასამართლო ორდერის საფუძველზე რაღაცა ჩატარებული რაღაც თვალთვალი იქნებოდა თუ მოსმენა, მაგრამ ჩემი პრობლემა წინა ხელისუფლებასთან იყო ის რომ ეს არასოდეს არ მთავრდებოდა, თითქმის არასოდეს არ მთავრდებოდა ხოლმე სამართლებრივი შედეგით. ანუ არასოდეს აი ვთქვათ იგივე ხაინდრავა იქნება ეს თუ ბურჯანაძე იქნება, ისინი არ გასამართლებულან. შესაბამისად არც ამის გაბათილება მომხდა, ანუ არ დადგენილა ეს ხო შეიძლება ფალსიფიკაცია ყოფილიყო ხო სასამართლო არ გამართულა იმასთან დაკავშირებით შეიძლება ანუ ეს მასალა ეს იყო რა ქვია ფიქტიური იყო თუ ფაქტიური ტრადიციის სახე მიიღო რომ გამოძიება არასდროს ბოლომდე არ მიდიოდა. ეს შეიძლება რჩებოდა თითქოს დისკრედიტაციისთვის არის მარტო იმიტომ რომ თუ ბურჟანაძე იქნებოდა ხაინდრავა იქნებოდა თუ სხვა მართლა ჩადიოდა იმ დანაშაულს რასაც ჩვენი ჩანაწერებში ვისმენთ ეს ადამიანი ციხეში უნდა მჯდარიყვნენ და ჩვენ ამის შესახებ წერდით კიდე წყოვით ციხეში უნდა მჯდარიყვნენ ეს ადამიანი ეს ერთი თემა ეხლა ანუ ეს არის პრობლემა. ეხლა ბუნებრივ დღევანდელი ხელისუფლების პირობებში ჩვენ ხედავთ რომ სიტუაცია უკეთესობისკენ კი არ წავიდა და გამოჯობა
ეს მიუხედავად იმისა, რომ ამ დროშით მოვიდა ეს ხელისუფლება, რომ აი თვალთვალი მორჩა, პირადი ცხოვრების პატ. გაუარესებისკენ დავიდეთ. ახლა მე შთაბეჭდილება მრჩება, რომ რაღაცა ასლან აბაშიძის დროში დავბრუნდი, უბრალოდ მაღალი ტექნოლოგიების ეპოქაში, როდესაც ახლა კასეტით კი აღარ უნდა იტრიალოს ამ ყველაფერმა. შეიძლება YouTube-ზე აღმოჩნდე ხვალ და ნუ სულ არ მინდა ახლა მე შეიძლება არაფერს არ ვაშავებ ისეთ, რომ რაღაცა საზოგადოების გულის წყრომა გამოვიწვიო, მაგრამ არ მინდა რომ ჩემი პირადი ცხოვრების ინტიმური დეტალები ინტერნეტში ვიხილო, ხო? Gracias.